მოგესალმებით, ძვირფასოდ ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა გენდერი და საზოგადოება, მე მისი წამყვანი თამარ კარელიძე ვარ. გადაცემა მზადდება პროექტის ქალები თანასწორობის, მშვიდობისა და განვითარებისათვის საქართველოში, ფარგლებში. პროექტი ხორციელდება გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ ქალთა საინფორმაციო ცენტრსა და ფონდ ტასოსთან პარტნიორობით, ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით. პროექტის მიზანია იძულებით გადაადგილებული, კომპლექტის შედეგად დაზარალებული და ეროვნული უმცირესობების წარმომადგენელი ქალთა ჯგუფების, ასევე სამოქალაქო საზოგადოებისა და მთავრობის მხარდაჭერა და მათი შესაძლებლობების გაძლიერება საქართველოში გენდერული თანასწორობისა და ქალთა უფლებების დაცვის მიზნით. დღევანდელი გადაცემის თემა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, ის ეხება ივლისში ჟენევაში გაეროს შტაბინაში გამართულ საკვანძო შეხვედრას, სადაც გაეროს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კომიტეტზე საქართველოს სამთავრობო და არასამთავრობო დელეგაციას მოუსმინეს და შესაბამისი დასკვნებიც დადეს. თვითონ კომიტეტისა და მისი რეკომენდაციების მნიშვნელობაზე ჩვენი გადაცემის დღევანდელი გადაცემის სტუმრები გვესაუბრებიან, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები კი არიან ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორი კევინ რუსეცკაია, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი თამარ დეკანოსიძე და ასევე სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ეკა სხილაძე. გამარჯობა ძვირფასო სტუმრებო, მადლობა მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქალბატონო ელენე, პირველი კითხვით მინდა თქვენთან გადმოვიდე. ქალთა საინფორმაციო ცენტრის ისეთ კომიტეტზე გამგზავრებამდე აქტიურად იყო ჩართული იმ რეკომენდაციათა პაკეტში, რომელიც უშუალოდ არასამთავრობო სექტორმა წარუდგინა კომიტეტს. რომ გვითხრათ, რა ძირითად რა საკითხებზე იყო გამახულებული ყურადღება და რა ისახავდა ანგარიში ძირითადი საკვანძო პუნქტები, რა ისახავდა ანგარიში, რა ისახებოდა ძირითად პრობლემად. დიდი მადლობა, მივესალმები თქვენს მსმენელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ თვითონ კონვენციის მნიშვნელობა და რატო წამოვიწყეთ ეს პროცესი. თვითონ სიდო კონვენცია, როგორც ასეთი ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვრის კონვენცია, ეს არის ძირითადი მთავარი დოკუმენტი ჩვენთვის, ქალთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებისთვის განსაკუთრებით, რომელიც არის ფაქტიურად ინსტრუმენტი ქალთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით. ამიტომ სახელმწიფომ ამ კონვენციის რატიფიცირება, რადგანაც მოახდინა, ესე იგი აიღო ვალდებულება თავის თავზე მარტივად, რომ თქვა, დაიცვას ქალთა უფლებები და ამას მოყვა რიგი სხვა დოკუმენტები ეროვნულ დონეზე, კანონმდებლობის მიღება და სხვა. ამიტომ ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ დაიცვათ ქალთა უფლებები, შესაბამისად რატიფიცირებულია კონვენცია და სახელმწიფო არის ვალდებული, რომ 4 წელიწადში ერთხელ გაეროს ანგარიში ჩააბაროს, რა გააკეთა ამ თვალსაზრისით, რა წარმატებები გვაქვს და თუ შეასრულა ეს რეკომენდაციები. ხოლო ჩვენი მხრიდან, აქ მოწვეული საზოგადოების მხრიდან, ხორციელდება მონიტორინგი და ასევე ჩვენ ვგზავნით ალტერნატიულ ანგარიშებს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე ახალი მექანიზმი დაემატა, რომ ომბუდსმენის ინსტიტუტ შეუძლია გააკეთოს და ასევე გაეროს სააგენტოებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო ამ შემთხვევაში წელს კომიტეტში, როდესაც უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდა გაეროს იმისთვის, რომ გაიანალიზებინა საქართველოში არსებული რეალური მდგომარეობა ქალთა უფლებების თვალსაზრისით. ჩვენი მხრიდან, ორგანიზაციის მხრიდან, ჩვენ მოვახდინეთ მობილიზაცია ქალთა ორგანიზაციების და დავწერეთ, ასე ვთქვათ, გაერთიანებული ანგარიში ორგანიზაციების, რომელიც გავაგზავნეთ ორი კვირით ადრე განხილვამდე კომიტეტში. ალბათ თვითონ შინაარსზე და პროცესზე შემდგომ ვისაუბრებთ განსაკუთრებით. თამარი იმყოფებოდა და მე ადგილზე და ეკას, ასე ვთქვათ, ომბუდსმენის ინსტიტუტი ჩართული იყო და ასევე ომბუდსმენიდან ბატონი პაატა ბელთაძე იყო და თვითონ პროცესი იმდენად საინტერესოა, რომ ალბათ ცალკე ვისაუბროთ ამაზე. რაც შეეხება შინაარსობრივი მხარეს, ჩვენ გამოვყავით ძალიან დიდი ანგარიში იყო, ანუ მოცულობითი, მაგრამ რამდენიმე საკითხი შემიძლია გავამახვილო ყურადღება. ეს არის ზოგადად ინსტიტუციების ჩამოყალიბება, რომელიც გენდერულ თანასწორობაზე, ქალთა უფლებებზე იქნება პასუხისგებელი და აი ამის სრულყოფა სახელმწიფო დონეზე. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არ არის სრულყოფილი, ასევე ქალთა მიმართ ძალადობა, ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა და სწორედ გაჟღერდა ბევრი ისეთი საკითხი, როგორც ჯერ არ გაჟღერებულა კომიტეტის ხმამაზე საქართველოს მხრიდან, მაგალითად ძალადობის ფორმატში ქალთა მკვლელობების საკითხი, რომელიც გახშირდა ქვეყანაში.
აქვე მინდა ერთი კითხვა დაგეცათ სამთავრობო დელეგაციასთან დაკავშირებით. უკან დაბრუნების შემდეგ, ჟენევიდან დაბრუნების შემდეგ, ყველა ერთხმად აღნიშნავდა, რომ ასეთი მაღალი დონის დელეგაცია მსგავს შეხვედრებზე პირველად იყო საქართველოს მხრიდან. ამის თაობაზე მინდა კითხოთ, თქვა, რამდენად დელეგაციის გამოსვლას როგორ შეაფასებით, სამთავრობო დელეგაციის გამოსვლას, და რამდენად მნიშვნელოვანი იყო თუნდაც საერთაშორისო დონეზე იმის დაფიქსირება, რომ გენდერულ საკითხებთან მიმართებით ხელისუფლება საკმაოდ დიდ ნაბიჯებს დგამს. იცით რა, გარედან ცოტა სხვანაირად ჩანს ეს ყველაფერი. აი შიგნით პროცესში რო ხარ, თამნა დამეთანხმება, სხვანაირად ჩანს და იქ შენ გრძნობ, როგორც ყოველ შემთხვევაში მე ასე ვგრძნობდი, როგორც არა დაუშვათ ორგანიზაცია, არა არასამთავრობო ორგანიზაცია, არამედ როგორც ქვეყანა, რომელიც წარდგება ამ გაეროს წინაშე და ძალიან კარგად უნდა წარდგეს. ერთის მხრივ არასამთავრობო ორგანიზაციებმა უნდა გააკეთონ ყველაფერი და ვფიქრობ ამ მხრივ ძალიან ბევრი გვაქვს მომავლისთვის გასაკეთებელი. და მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, სამთავრობო სტრუქტურებმა უნდა წარმოაჩინონ თავი. ამ შემთხვევაში სიდო კომიტეტზე ის დასწრება მრავალრიცხოვანი სამთავრობო დელეგაციის 30 ადამიანის შემადგენლობით, მან კობახიძე ხელმძღვანელობდა და სხვა სამინისტროების წყებების წარმომადგენლები ისწრებოდნენ. ეს ჩვენთვის ნიშნავდა პასუხისგებლობას, რომელთაც სახელმწიფო მოეკიდა ამ საკითხს და რაც შეეხება სახელმწიფო ანგარიშს, რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო კრიტიკულები ვართ და ჩვენი ანგარიში იყო კრიტიკული. სახელმწიფო ანგარიში იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, მოცულობითი და მეორეს მხრივ ყოველ შემთხვევაში შეეცადა სახელმწიფო და იქ მყოფი წარმომადგენლები, რომ მომზადებულიყვნენ ამ შეხვედრისთვის. გარდა ამისა, ჩვენთვის იყო ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ არ ვიცი ზუსტად რამდენად ვალდებული იყო სახელმწიფო დასწრებოდა ჩვენ გამოსვლას, ოფიციალურ გამოსვლას, მაგრამ სრული შემადგენლობით ესწრებოდა, უსმენდა ჩვენ გამოსვლას და მხოლოდ მეორე დღეს ჰქონდა შესაძლებლობა უკვე თავის გამოსვლა დაეფიქსირებინა და აი ამ თვალსაზრისით ეს იყო მნიშვნელოვანი. ეხ შოთ გამოსვლას შევეხეთ, სამთავრობო დელეგაციის გამოსვლას შევეხეთ და მე თამარს მიმართო შემდეგი კითხვით. თქვენ უშუალოდ იმყოფებოდით ამ საკომიტეტო მოსმენებზე და უშუალოდ მონაწილეობა გაქვთ იმ პროცესებში მიღებული, რომელიც თვითონ კომიტეტში მიმდინარეობდა. ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია თქვენ როგორ შეფასებით, რომელია, რომელიც სიდო კომიტეტმა დადო და რამდენად და რა არის თქვენი აზრით აუცილებელი იმისათვის, რომ სახელმწიფო მხრიდან ნების გარდა იმისაც, რომ განხორციელდეს და იწყოს კონენელა აი ამ რეკომენდაციების მიღება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვან რეკომენდაციებს, რომელიც სიდო კომიტეტმა შეიმუშავა, კომიტეტი თვითონ წყვეტს მის მიერ ჩამოთვლილი რეკომენდაციებიდან ორი ყველაზე მნიშვნელოვანი, რის შესახებაც სახელმწიფო ვალდებულია ორი წლის შემდგომ წარადგინოს ანგარიში. სხვა რეკომენდაციების თაობაზე სახელმწიფოს ვალდებულება აქვს ანგარიში წარადგინოს 2018 წლისთვის. როგორც ქალბატონმა ელენემ აღნიშნა რეკომენდაციების ჩამონათვალში, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ კომიტეტს გაემახვილებინა ყურადღება ბოლო პერიოდში მზარდ ქალთა მიმართ ძალადობის საკითხზე. მზარდ და ასევე ამაზე არსებობს დისკუსია, რეალურად გაიზარდა თუ არა ქალთა მიმართ ძალადობის რიცხვი, თუ უბრალოდ მედია გახდა უფრო სენსიტიური და უბრალოდ საინტერესო საკითხია. დიახ, უფრო ინტენსიურად აშუქებს ამას. თუმცა თვითონ რეკომენდაციებში აღნიშნულია, რომ ქალთა მიმართ ძალადობა და ქალთა მკვლელობები არის მზარდი საქართველოში და სახელმწიფომ უნდა მიიღოს ადეკვატური ზომები, რათა აღმოიფხვრას ქალთა მიმართ ძალადობა და მკვლელობები ქალებისა, მათი პარტნიორების მიერ, მიიღოს ყველა საჭირო ეფექტური ზომა, რათა არ მოხდეს მსგავსი შემთხვევები და თუ მოხდება ეს შემთხვევები, უნდა მოხდეს მათი ეფექტური გამოძიება სახელმწიფოს მხრიდან და არ უნდა მოხდეს დანაშაულის გადაკვალიფიცირება ისე, რომ დანაშაულის ჩამდენი პირი გაექცეს პასუხისმგებლობას უფრო მსუბუქი სასჯელის შეფარდებით. მსგავსი პრობლემა არამხოლოდ საქართველოშია, ასევე ბევრ სხვა ქვეყანაშიც, სადაც ხდება ხოლმე ფემიციდის შემთხვევების გამოძიება. ასევე კომიტეტი ამახვილებს ყურადღებას ამ პრიორიტეტულ რეკომენდაციაში იმაზე, რომ ქალთა მიმართ ძალადობის მსხვერპლებს უნდა ჰქონდეთ ადეკვატური სარეაბილიტაციო პროგრამები და საშუალებები, რათა მოხდეს მათი რეაბილიტაცია.
მეორე პრიორიტეტულ რეკომენდაციას, სადაც 2 წლის მანძილზე საქართველოს უნდა წარადგინოს ანგარიში და არასამთავრობო ორგანიზაციებსაც შეუძლიათ პარალელური ანგარიშების წარდგენა, არის ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაზრდა. როგორც მოგახსენებათ და კომიტეტმაც თავის რეკომენდაციებში აღნიშნა, რომ დღესდღეობით საქართველოში ძალიან მცირეა ქალთა წარმომადგენლობა მენეჯერულ პოზიციაზე და ასევე პარლამენტშიც ქალთა წარმომადგენლობა მხოლოდ 11% შეადგენს და კომიტეტი მოუწოდებს სახელმწიფოს, რომ მიიღოს დროებითი სპეციალური ღონისძიებები, რაც ითვალისწინებს მათ სხვა ღონისძიებებთან ერთად კვოტების შემუშავებას, რათა ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა ლეობა გაიზარდოს. კომიტეტმა აღნიშნა, რომ არანებაყოფლობითი კვოტა პოლიტიკური პარტიებისთვის, რაც არსებობდა, არ იყო იმდენად ეფექტური, რადგან მან რეალურად ქალთა მონაწილეობა ვერ გაზარდა მნიშვნელოვან წილად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია თამნა ბოდიში ჩაგერთვები, იმ თვალსაზრისით, რომ დღეს არა მარტო არჩევნები უზრუნველყოფს ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობას, არამედ შემდგომი პროცესი და ახლა როდესაც მიმდინარეობს იგივე ადგილობრივ თვითმმართველობაში დანიშნული თანამდებობები და ატესტაცია უნდა გაიარონ, ძალიან ბევრი წერილი მოგვდის, აი მითხა ეკას როგორც ომბუდსმენის წარმოადგენას გადავცე კიდევაც გარკვეული ინფორმაცია ოფიციალურად, სადაც ქალებს ასე ვთქვათ ანთავისუფლებენ და ხშირ შემთხვევაში მათი უფლებები იღება, ხო? და აქედან გამომდინარე, იგივე ადგილობრივ თვითმმართველობის ცნობიერებაც უნდა გაიზარდოს, რომ მარტო არჩევნები არ განაპირობებს ბოდიში თამნა, რომ ჩავეჭერი ამ დიახ, მეთანხმებით. დიახ, ანუ ერთ კითხვა გამიშა სწორედ თქვენი ნათქომიდან გამომდინარე, ანუ ქალთა მკლობები და ქალთა მერცალატობა იყო ერთ-ერთი რეკომენდაცია, მზარდი სტატისტიკა იყო ერთ-ერთი რეკომენდაცია, შედიოდა ერთ-ერთ რეკომენდაციაში თითო კომისიის. მე უბრალოდ მაინტერესებს თქვათ, საკმაოდ ყოველს გვახსოვს გაზაფხულსა და ზაფხულში ის მკვლობათა, ასე ვთქვათ, ერთგვარი ტალღა, ქალთა მკვლობათა ერთგვარი ტალღა, რომელმაც პრაქტიკულად მთელი საქართველო მოიცვა და სხვადასხვა სისასტიკით იყვნენ მოკლული ქალები. თქვენ როგორ შეაფასებთ თქვათ სახელმწიფოს მხრიდან რამდენად ადეკვატური იყო თქვათ რეაგირება აი ამ მკვლობებთან დაკავშირებით და ასევე მაინტერესებს რამდენად თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად პოლიცია თვითონ პატრულით, რამდენად ინფორმირებულია, როგორ დამეკვირდეს ოჯახში ძალადობის ფაქტების შემთხვევებისას. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კონსულტაციას უწევს ოჯახში ძალადობის მსხვერპლებს თავისი თბილისის ოფისის და ასევე რეგიონული ოფისების მეშვეობით და ადამიანები, რომლებიც მოგმართავენ ჩვენ, ჯერ მხოლოდ 2014 წელს საკმაოდ 900-მდე ოჯახში ძალადობის მსხვერპლმა მომართა და ისინი ამბობენ, რომ უმეტესწილად პოლიციის რეაგირება არის არაადეკვატური და როდესაც ისინი მიმართავენ პოლიციას იმის გამო, რომ უნდათ მიიღონ ღონისძიებები მათ დასაცავად მათ მოძალა დეპარტნიორისგან, ეს ადამიანები გვეუბნებიან, რომ ხშირ შემთხვევაში პოლიციელების დამოკიდებულება არის ცინიკური და ისინი ყველანაირად გაურბიან იმას, რომ რაიმე ქმედითი ღონისძიებები გაატარონ მსხვერპლის დასაცავად. ჩვენ ერთ-ერთ საქმეში აქტიურად ვართ ჩართული, როგორც გახსოვთ სალომე ჯორბენაძე, ზესტაფონში მცხოვრები, მოკლა ანუ ბრალდებული, მკვლელობაში ბრალდებული არის მისი ყოფილი ქმარი. ამ საქმეში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სისხლის სამართლის საქმეში იცავს გარდაცვლილის დედის ინტერესებს და ასევე სამოქალაქო წესის ჩვენ ვედავებით შინაგან საქმეთა სამინისტროს სწორედ მისი პოზიტიური ვალდებულების შეუსრულებლობის გამო. სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება ასეთ შემთხვევებში მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, როდესაც ქალი, რომელიც აცხადებს, რომ არის ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, მიმართავს პოლიციას, მიმართავს პროკურატურას, მიმართავს დინინსპექციას, ატყობინებს მათ, რომ იგი იმყოფება საფრთხეში, სახელმწიფომ უნდა მიიღოს ყველა ადეკვატური ზომა, რათა მსხვერპლი იყოს დაცული. ამ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს უამრავი მიმართვა პოლიციის მიმართ, მიმართვა დინინსპექციის მიმართ, მიმართვა პროკურატურის მიმართ, არანაირი ღონისძიება არ იყო გატარებული და შედეგი როგორიც დადგა მოგეხსენებათ. თამნა და მე მგონი მეუღლე ასევე სამართალდამცავი იყო კიდე და აი აქ ეს გარემოება როგორ მოქმედებს, ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური პოზიცია თუ აქ საინტერესო ამასთან დაკავშირებით. ჩვენ დაზარალებულის ოჯახს აქვს სერიოზული ეჭვი იმისა, რომ რადგან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი არის მკვლელობაში ბრალდებული,
გამოძიება ყველანაირად შეეცდება მის ხელის დაფარებას, ამჯერად მიმდინარეობს ექსფსიქიატრიული ექსპერტისა, რათა დადგინდეს შერაცხადი იყო პირი თუ არა, როდესაც მან ჩაიდინა მკვლელობა, თუმცა სანამ ექსპერტიზის დასკვნა არ გვექნება, ჩვენ რეალურად ვერანაირად ვერ ვისაუბრებთ იმაზე, ცდილობთ თუ არა გამოძიება ხელის დაფარებას, რადგან პირველი, იმიტომ რომ მსხვერპლი არის ქალი და ასეთ შემთხვევაში, როდესაც ქალი არის მსხვერპლი, ხშირ შემთხვევაში არადეკვატურად ხდება დასჯა და მეორე ემატება იმას, რომ ბრალდებული არის შსსს თანამშრომელი. სანამ ჩვენ არ გვექნება, ანუ სამედიცინო ექსპერტიზა მსგავს შემთხვევაში, ფსიქიატრიული ექსპერტიზა მსგავს შემთხვევაში ძალიან ხშირად ტარდება ხოლმე. თვით მხოლოდ ის ფაქტი, რომ დაინიშნა ამ შემთხვევაში ექსპერტიზა, არ ნიშნავს იმას, რომ აქ ხელის დაფარების მცდელობაა, თუმცა სასამართლო პროცესები, რომელიც ოქტომბერშია ჩანიშნული, სექტემბერში ხო და გადაიდო, ყველაფერს გვიჩვენებს. თუმცა პრაქტიკა გვქონდა გარკვეულ წლების წინ, როდესაც ეს ფსიქიატრიული ექსპერტიზა და ასე ვთქვათ დასკვნა დამნაშავის სასარგებლოდ კეთდებოდა, რომ აეცილებინა ასე ვთქვათ სასჯელი. აკეთ ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი კითხვით მინდა ეკასთან გადავიდე. ეკას ხილაძეს, ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენელი. ეკა, თუ ასე ბოლო ანგარიში იყო პირველად, როდესაც სახალხო დამცველის ოფიციალურ ანგარიში ცალკე თავი დაეთმო ოჯახის ძალადობას და გენდერულ საკითხებს და გათავმერ ძალადობას თვითონ. მაინტერესებს, აი უშუალოდ ამ საკითხზე რომ გვესაუბროთ და კიდევ რამდენად ხშირია მიმართვიანობა ომბუდსმენის ოფისისადმი ოჯახის ძალადობის მსხვერპლების მიერ? მოგესალმებით და პირველ რიგში მადლობას გიხდით ასეთი საინტერესო გადაცემის ორგანიზებისთვის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ესეთი გადაცემები რეგიონებში ეწყობა, იქ სადაც ინფორმაციის ნაკლები ხელმისაწვდომობა. სახალხო დამცველის აპარატი აქტიურად მუშაობს 2013 წლიდან ქალთა უფლებებისა და გენდერული თანასწორობის საკითხებზე, როდესაც შეიქმნა სპეციალური დეპარტამენტი გენდერული თანასწორობის. ასევე 2013 წლის საპარლამენტო ანგარიში სპეციალური თავი დაეთმო ქალთა უფლებებს და გენდერულ თანასწორობას. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა ქალთა მიმართ ძალადობაზე და ოჯახში ძალადობაზე, ასევე დაფარული იქნა ისეთი საკითხები, რაც საქართველოს ესე ვთქვათ ნაკლებად არის შესწავლილი, როგორიც არის ადრეულ ასაკში ქორწინება, როგორიც არის ქალთა მიმართ შევიწროება, ეგრეთ წოდებული ჰარასმენტი, ქალთა შრომითი უფლებები და სხვა. ასევე ჩვენ საუბრობდით ქალთა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფრვის შესახებ კონვენციის ანგარიშზე. სახალხო დამცველმა წელს პირველად მიიღო მონაწილეობა, თავისი შენატანი გააკეთა კომიტეტში და ჩვენ წარმოადგენთ ალტერნატიული ანგარიში. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციებისაგან განსხვავებული ფორმა, სპეციალურად ადამიანის უფლებადაცვითი ეროვნული ინსტიტუტებისთვის. აქაც მთავარი აქცენტი გამახვილდა იმ პრობლემებზე, რაც ჩვენი აზრით და ჩვენი შესწავლის შედეგების მიხედვით ყველაზე მწვავე დგას საქართველოში, იგივე ადრეულ ასაკში ქორწინება და ქალთა მიმართ ძალადობა, ქალთა მკვლელობები. თუ თვალს გადავავლებთ ჩვენ დამე მომართვიანობის სტატისტიკას, ძირითადად სწორედ ამ საკითხებზე მოგმართავენ. ჩემი კოლეგა საუბრობდა სახელმწიფოს პოზიტიურ ვალდებულებაზე, რომ დაიცვას ოჯახში ძალადობის შემთხვევებში მსხვერპლის უფლებები და თავიდან აიცილოს მოსალოდნელი ძალადობა. სწორედ ასეთ შემთხვევებში მომართავენ სახალხო დამცველის აპარატს, როდესაც ფიქრობენ, რომ შესაბამისი ორგანოების მხრიდან მათ მიმართ გაწეული დახმარება იყო არაადეკვატური და ვერ პასუხობდა მათ საჭიროებებს. ასევე საკმაოდ მაღალია ძალადობის ისეთი ფორმის, როგორც არის ადრეულ ასაკში ქორწინება, შემთხვევები საქართველოში, განსაკუთრებით ეს არის მაღალი საქართველოს რეგიონებში და სახალხო დამცველის აპარატის სპეციალურ ფოკუსს აკეთებს სწორედ ამ პრობლემების ირგვლივ. შეიძლება ჩაგეჭრებით ადრეულ ქორწინებებთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო იყო, რაც კომიტეტმა თავის რეკომენდაციებში ჩადო ამ მიმართულებით და ამის ლობირებასაც არასამთავრობო ორგანიზაციებიც ვატარებდით. ვაკეთებდით, კომიტეტმა თქვა, რომ დღესდღეობით ჩვენი სამოქალაქო კოდექსის მიერ ადრეული ქორწინების რეგულირება ტოვებს იმის შესაძლებლობას, რომ ქვეყანაში ხდებოდეს იძულებითი ქორწინებები. და კომიტეტმა სპეციფიკურად მიუთითა ის, თუ რა უნდა შეცვალოს ქვეყანა იმისთვის, რომ ადრეული ქორწინებები არ ხდებოდეს. როგორც სწორედ ახლა მიმდინარეობს ცვლილებას აბავის. შევიდა ხო მეორე მოსმენით უკვე. მეორე მოსმენით მიღებული იქნა, მესამე მოსმენაზე გადის იძულებითი ქორწინება. ეს შეიძლება ითქვას, რომ მე ვფიქრობ, რომ შედეგია ხო თავისთავად, იმიტომ რომ ზუსტად ჩვენ ვაკვირდებით, რომ რაღაცა ცვლილებები რაც ხდება საკანონმდებლო დონეზე, მოყვა ამ სიდო კომიტეტს გამოძახილია.
Kibatano, trans statistics to Gadawalo, it was regional with an Upromagali Momartuano Bagox, Gamun Dinarekin, Sahal Hodam Sosax, regional Ropisab, Shirad Median, Trend Regional Ropisab, Shimokala Kebi, she says, Los Sulets, her problem is to Smidion and Magram Tunsaro, the sets, Sakmis Armo, Visas Kamuch, the Banguarisaki, Tretcon, the Tron Winter Estabita, which of chess hours, Tunsa Sahal Hodam Solis. Uplebamosileba, დაიწყოს საქმის შესწავლა საკუთარი ინიციატივით. Ჩვენ არ გვჭირდება კონკრეტული პირის განცხადება, თუ ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ვარაუდი იმის, რომ ამ პირის მიმართ ხორციელდება ოჯახში ძალადობა, ან იგივე მედია საშუალებების მიერ გაშუქდა ინფორმაცია თუ იმ ფაქტზე. Ანუ ასეთი ორი გზა გვაქვს: მომართვიანობა თავად დაზარალებულის, ან შესაძლოა დაზარალებულის, ან მისი ახლობლის მიერ, ან ასევე ჩვენი ინიციატივით საქმის დაწყება. Რაც შეეხება ძალადობის ფორმებს, რა თქმა უნდა, მოგმართავენ იმ უკიდურეს შემთხვევაში. Ваши родосец физикури заладоба да мотмена უკვე ყველა ზღარი მოთმენის ამოწურულია, ასევე მოგმართავენ, როდესაც სამართალდამცავი უწყებების ხრიდან რეაგირება მათთვის იყო არასათანადო. Ჩვენ პრაქტიკაში ქონია შემთხვევები, როდესაც 5-6 ხელმწერილი ქონდა მოძალადეს დაწერილი და ამან, რა თქმა უნდა, ვერ უზრუნო იყო მსხვერპლის უსაფრთხოება. Ქონია შემთხვევები, როდესაც 3 წლის განმავლობაში მოძალადე ძალადობდა მსხვერპლზე, მაგრამ პოლიცია არ ჩარეულა. Იგივე მკვლელობებთან დაკავშირებით, რაც ისაუბრეს ჩემმა კოლეგებმა, სახალხო დამცველის აპარატიც სწავლობს ყველა ქალთამკვლელობის შემთხვევას, რომ გავაკეთოთ ჩვენ ანალიზი, როგორც შემთხვევამდე მიმართვიანობის, რამდენად მიმართეს მათ პოლიციას და რამდენად ადეკვატური იყო დახმარება და ასევე კვალიფიკაციის საკითხი, რადგან ჩვენ ხვდებით, რომ მკვლელობების ძალადობის რიცხვი არის უფრო დიდი, ვიდრე ეს ოფიციალურ სტატისტიკაშია და არის რაღაცა, ასე ვთქვათ, საშუალებები, რაც იძლევა შესაძლებლობას, რომ ეს სტატისტიკა დაიფაროს და სხვა დანაშაულად კვალიფიცირდეს. Იგივე ჯანმრთელობის დაზიანება, რასაც მოყვა გარდაცვალება, არის რამდენიმე ასეთ თად დაკვალიფიცირებული შემთხვევა, რომელიც, რა თქმა უნდა, ქალთამკვლელობას. Წინა კვირაში იყო სულ ომბუდსმენის ინიციატივით კონფერენცია ამ თემაზე და იქ მეც მქონდა საშუალება მესაუბრა ამაზე და ზუსტად სტატისტიკა, რომელიც მე დავდეტა, ეს არ იყო ჩემი მოგონილი, იმიტომ რომ ოფიციალურად გამოთხოვებული სტატისტიკა იყო შინაგან საქმეთა სამინისტროდან და ფიქსირდება 5 თვის განმავლობაში 10, ოფიციალურად 10 მკვლელობა. Маши როდესაც მედიიდან ჩვენ სხვა ინფორმაციას ვხედავთ, ანუ უფრო მეტი არის და აი ამ ფენომენს ზოგადად თავნამაც ახსენა ტერმინი ფემისიდი, ქვია რომ საზოგადოებამაც იცოდეს, ეს არის ქალთა მკვლელობა მისი პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის მხრიდან, ანუ განსხვავდება იმისგან, რაც ხდება და უშუალოდ ქუჩაში პრობლემებისგან, როდესაც ეს ხდება ოჯახში, საკუთარ ოჯახში, საკუთარი, ასე ვთქვათ, სადაც ყველაზე მეტად დაცული, სადაც ხო, უნდა იყოს ყველაზე მეტად დაცული ადამიანი. Ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ ეს ერთში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უკვე ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის საკითხებზე საუბრობთ აგებრუნდებით. Ფრონტებით ეთერში, ეს არის გადაცემა გენდერ და საზოგადოება. Სანამ უშუალოდ შემსრულებელთან სხვა კითხვებით გადავიდოდე, მანამ მინდა დავაანონს ოჯახში ძალადობის ცხელი ხაზი 239-903. ამ ნომერზე შეგიძლიათ დღეხამის განმავლობაში დარეკოთ და მიაწოდოთ ინფორმაცია ოჯახში ძალადობის შესახებ და მიიღოთ ინფორმაცია ასევე იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოიქცეთ მსგავს შემთხვევებში. Ახლა უშუალოდ მინდა ისე ქალბატონ ელენესთან გადავიდე კითხვით. Ძალიან ხშირად არის ხოლმე ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით, ძალიან ხშირად არის ხოლმე მე საუბარი იმის თავაზე, რომ თვითონ მედია აკეთებს აპელირებას ქალთა მკვლელობების, იგივე ოჯახში ძალადობის, ნადრევი ქორწინების თუ გაუპატიურებების შემთხვევების გაშუქებით. რამდენად სწორია ეს და თქვენ როგორ შეფასებით, როგორ აშუქებს მედია ოჯახში ძალადობის საკითხებს, რამდენად სიღრმისეულია ეს ყველაფერი?
Ანუ მედია ზოგადად ოჯახის ძალადობას და ქალთა საკითხებთან, ქალთა უფლებების საკითხებთან დაკავშირებით შეუძლია ქონდეს როგორც პოზიტიური და მნიშვნელოვანი როლი ქალთა უფლების დაცვის კუთხით, ასევე ნეგატიური როლი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, ანუ ყველაზე გავრცელებული ფორმა, გავრცელებული შემთხვევა რაც ხდება, ეს არის стереოტიპების, ასე ვთქვათ, ან ახალი რაღაცა стереოტიპების დანერგვა, ან ძველი стереოტიპების გამყარება, მაგალითად ისეთი ყველაზე ხშირი რომელიც ხდება, ეს არის სუსტის ქესი, რომელიც ასე ვთქვათ, ხშირად გამოიყენება, ხო? შეგვიძლია ეს თემაც განვიხილოთ, რამდენად ქალი არის სუსტის ქესი, მით უმეტეს დაუშვათ მაშინ, როდესაც ბოლო 20 წლეული ძალიან დიდი ტვირთი ქალებმა იკისრეს თავის თავზე ნებისმიერ რეგიონში, მათ შორის იქ, სადაც ჩვენ მიმყოფებით, აქ ამ რეგიონშიც, და ასევე განსაკუთრებით კარგად ეს ჩანს იმ იმ რეგიონებში, სადაც ასე ვთქვათ, საიდანაც ეს ხალხი წამოვიდა, ანუ ომით დაზარალებული ქალები, რომლებიც ასე ვთქვათ, განიცადეს ეს, ანუ მთელი ტვირთი ოჯახის აიღეს თავის თავზე. და ზუსტად მედიის უარყოფითი როლი იყო ისიც, რომ ანუ მამაკაცი ამ შემთხვევაში არის გარკვეულწილად стереოტიპის მსხვერპლიც, როდესაც საუბრობთ, რომ მამაკაცი უნდა იყოს ოჯახის შემომტანი, და ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ ბოლო წლებში მამაკაცმა ვერ იშოვა სამსახური, ის დარჩა სახლში, გამოვიდა ასე ვთქვათ ბირჟაზე, და ხშირ შემთხვევაში იხშება ინფარქტი მიიღოს ამისგან, ნერვიულობისგან, ან დაუშვათ თვითმკვლელობების რიცხვიც ძალიან მაღალი. ამიტომ стереოტიპების დანერგვა, ეს არის აი ცუდი стереოტიპების არის ძალიან ცუდი მომენტი, რომელიც აღვივებს ქალთა უფლებების დაცვის კუთხით, ართულებს მდგომარეობას. ხა რაც შეეხება კონკრეტულად ქალთა მკვლელობის და ძალადობის კუთხით, აქაც ჩვენ ვაწყდებით ისეთ მომენტს, როდესაც მედია აშუქებს ფაქტს, როგორც წესი, და არ არის სიღრმისეული ანალიზი ამისი, ამიტომ მოსახლეობა ღებულობს უარყოფით ინფორმაციას დიდი დოზით, და ეს დამეთანხმება ხა ნებისმიერი ადამიანი, ვინც უყურებს ტელევიზორს, რომ ჩართავს, ესე იგი ჩართავს და მოკლეს, ასე ვთქვათ, გააუთავს და სხვადასხვა უარყოფით ინფორმაციას ღებულობს. მაშინ, როდესაც ამ უარყო, მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ მედიამ არ უნდა გააშუქოს ის ფაქტი, მაგრამ ამას უნდა გაშუქების დროს მოყვებოდეს ანალიზი და ასევე შემდგომ რა მოყვა ამას, ხო? აი იურისტები დამეთანხმებიან, აგერ მოწვეული სტუმრებმა ძალიან კარგად იციან, რომ მით უმეტეს აი ხა ზესტაფონის მაგალითი მოიყვანათ, ამ უნდა ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას თუნდაც ეს ინფორმაცია მიეწოდოს, რომ მიმდინარეობს შესწავლა ამ საკითხში, რომ გამოიკვეთა ეს და ასე შემდეგ, ან რა მოხდა პოსტფაქტუმ, და არ დარჩეს ადამიანი იმ ინფორმაციის ანაბრა, რომ აი ვიღაცა 22 წუთია მოახალა ქალს, ამას მოყვება კიდე ის стереოტიპები, რომ ის იყო ღირსი, რომ ასე შემდეგ წამოვიდა სასწავლებლად თბილისში და ასეთი სისურელეები, ხო? ამიტომ მედიის როლი ვფიქრობ ძალიან დიდი როლია და ცოტა ანალიტიკას უნდა მიხედო საზოგადოება. ასევე თუ მედიის წარმომადგენლებიც მისმენენ ჟურნალისტურ გამოძიებას, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სამართალდამცავების მხრიდან, როგორც უკვე ვთქვით, შეიძლება იყოს არაადეკვატური რეაგირება, არ დაისაჯოს დამნაშავე, და ის ჟურნალისტურ გამოძიებამ შეიძლება კარგი შედეგი მოგვცეს, ანუ რეალური სურათის დანახვის ეს კულტურა ალბათ უნდა ასევე დაინერგოს ქვეყანაში. მედიის როლზე რო დავამატო თუ შეიძლება, და ეს საკითხი სიდაო კომიტეტმა თავის რეკომენდაციებშიც წამოწია. კომიტეტი ამბობს, რომ ძალიან შეშფოთებულია იმ ფაქტით, რომ საქართველოში მიმდინარეობს მედიის მიერ ქალთა იმიჯის მზარდი სექსუალიზება, მედია საშუალებების მიმართ, რომ ქალი ძალიან ხშირ შემთხვევაში მედიაში წარმოჩენილია როგორც ლამაზ, მხოლოდ და მხოლოდ სექსუალურ ობიექტად. ალბათ თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ GDS-ის გადაცემა, სადაც ქალის სხეული გამოყენებული იყო დასარტყამ ინსტრუმენტად, რამაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰპოვა და საზოგადოებაში აზრიც კი გაიყო იმის შესახებ, იყო თუ არა ეს შეურაცხმყოფელი ქალისთვის. და კომიტეტი რეკომენდაციას აძლევს სახელმწიფოს, რომ მიიღოს ყველა აუცილებელი ზომა, მათ შორის საგანმანათლებლოც მედია საშუალებების მიმართ, რათა უზრუნველყოს ის, რომ მედია საშუალებებმა არ მოახდინონ ქალის მსგავსი ფორმის წარმოჩინება, რადგან ქალის სექსუალიზება მედიაში საბოლოო ჯამში ძირს უთხრის ქალის სოციალურ სტატუსს და ადაბლებს მის როლს საზოგადოებრივ ცხოვრებაში.
Všem taky kytkut mi tam gadaude ekastan ušvalt. Má interesov, zkvat, bolo periodi, sak môtu beurit súrileba, ale tu sak môt beurit súrileba mýho, beurit rekomendácii, beurit paketi mušaudeba, súrilebis paketi mušaudeba kanonši. Rámdenat aris, zkvat, ez šedegi imi, arsem tovarba sektoris, šomar okurs, ez jaris, odis har čans, nase, chma urienat, sauzokato ebis tuálši. Tunca sak môt didiari, mati mušauba, zkvat, kulisepši. Rámdenat didiari, arsem tovarba sektoris, mušaubis roli, tunacim, polocúlebis, რომლებიც ხორციელდება და რომლებიც რომელიც მიღებაც ეგეკმება პარლამენტის. დიახ, აღნიშნული საკითხი შეგვიძლია შევაფასოთ სახალხო დამცველის აპარატის გადმოსახედიდან. ჩვენ ვხედავთ და ვაფასებთ იმ დიწულის, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებში აქვთ ზოგადად განვითარების ან ქალთა უფლებების დაცვისა თუ გენდერული თანასწორობის მიღწევის საკითხებში. თავად სახალხო დამცველის აპარატი მჭიდროდ თანამშრომლობს არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რადგან მიგვაჩნია, რომ სწორედ სამოქალაქო საზოგადოებას ბასთან ყველაზე ახლოს მდგომი ინსტიტუტები არიან სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციები. მაგალითისთვის სიდოუ კომიტეტის განხილვაში მათი მონაწილეობა და მათი წვლილი იყო უდიდესი და უმნიშვნელოვანესი. როგორც წესი, კომიტეტიც თავის რეკომენდაციებს ამყარებს სწორედ სამთავრობო ანგარიშის განხილვაზე, მაგრამ ამავდროულად ის განიხილავს ალტერნატიულ ანგარიშებს, რაც არის მათთვის გადამოწმების საშუალება. კი, მართავრობა ფიქრობს, რომ წარმატებები ჰქონდა ამ სფეროში, მაგრამ რას ფიქრობენ ამ თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები? ის ფაქტი, რომ ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დახმარების დიდი ნაწილი მოდის სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, რომელთაც არ აქვთ არანაირი სამთავრობო დაფინანსება ამ კუთხით და მხოლოდ საერთაშორისო გრანტებზე არიან დამოკიდებული, იგივე თავშესაფრების სისტემა საქართველოში, იგივე ცნობიერების ამაღლება, იგივე მედია საშუალებების ცნობიერების ამაღლება იქნება თუ სხვა აქტივობები, ეს არის უპირველეს ყოვლისა არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარება. თუმცა აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ყოველთვის ეს ორგანიზაციები შეზღუდული არიან როგორც რესურსებში, ისე კომპეტენციებში. მათ სჭირდებათ დახმარება და ხელშეწყობა. საზოგადოებრივი მაუწყებელი და სხვა ორგანიზაციები, რომლებიც სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში მოქმედებენ, უნდა იყვნენ ორიენტირებული, რომ თავიანთი საქმიანობა მიმართონ ამ საკითხებზე და არ ვიყოთ მხოლოდ საერთაშორისო დახმარების იმედად, რომ განვახორციელოთ ესა თუ ის აქტივობა. დიდი მადლობა თამაშ ინტერვიუ და გადმოვიდეთ შემდეგი კითხვით. საკმაოდ ხშირად არის ხოლმე არასამთავრობო სექტორის მხრიდან უკმაყოფილება, ასევე მოსახლეობაშიც არის უკმაყოფილება ხშირად, რომ მთავრობა და ხელისუფლება მაშინ იღებს საკანონმდებლო ცვლილებებს, მაშინ შეაქვს, როდესაც უკვე თქვა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ხდება შეწოლა, ან რაიმე გარკვეული დედლაინი აქვს საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ასეთი მსგავსი ხსენები მაგალითად ანტიდისკრიმინაციულ კანონს, რომელსაც ასეთ დიდი სხვაობა გამოიწვია და სინამდვილეში ეს კანონი არის საკმაოდ ჰუმანური თავისი არსით, თუმცა საკმაოდ ნეგატიური დამოკიდებულება იყო საზოგადოების მხრიდან. მაინტერესებს ვთქვათ, იგივე მინდა გავიხსენო 2012 წელს პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილება გენდერულ კვოტებასთან დაკავშირებით, რომელიც რეალურად ვერ იმუშავა და რომელიც იყო ეხებოდა იმას, რომ პარტიები მიიღებდნენ უფრო მეტ დაფინანსებას თუ ეყოლებოდათ გარკვეული პროცენტულობით ქალები სიაში. თქვა, როგორ შეაფასებით მთავრობის ამ ინიციატივას? იგივე იყო დაახლოებით წელსაც წელმდელ არჩევნებში, თვითმმართველობის არჩევნებში, თუმცა ვერც ამან იმუშავა, როგორც პრაქტიკაში გამოჩნდა. ეს როგორ ფიქრობთ, ეს არის უფრო გაკეთებული იმისათვის, რომ საერთაშორისო ორგანიზაცია მიფიქროს, რომ ეს მთავრობა მუშაობს, ხელისუფლება მუშაობს ამ მიმართულებით, თუ მართლაც ცდილობს მთავრობა, რომ რაღაც გარკვეული ცვლილებები შეიტანოს ამ კუთხით? თვით ის ფაქტი, რომ მთავრობა და ქვეყნის ხელისუფლება იღებს საკანონმდებლო ცვლილებებს იმის გამო, რომ წნეხს განიცდის საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ეს სულაც არ არის უარყოფითი ფაქტი. მთელი ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სისტემა იმაზე აგებული, რომ ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლის ეფექტური დანერგვა მოხდეს შიდა დონეზე და სწორედ ამიტომ ხდება პერიოდული ანგარიშების წარდგენა გაეროს სახელშეკრულება ორგანოებში და ასევე არასახელშეკრულება ორგანოებშიც. ანუ უარყოფითად ვერ შევაფასებთ თვით იმ ფაქტს, რომ ქვეყანაში ხდება გარკვეული ცვლილებები იმის გამო, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ამისკენ მოუწოდეს, ან იმის გამო, რომ საერთაშორისო ხელშეკრულებისგან ეს ვალდებულება აქვთ. თუმცა საერთაშორისო ხელშეკრულება ისედაც შიდა სამართლის ნაწილია და უშუალოდ მოქმედებს როგორც ქვეყნის სხვა კანონი,
სხვა კანონები, მაგრამ როგორც სიდაო კომიტეტმა და სხვა გაეროს სხვა კომიტეტების მუშაობამ დაგვანახა, ეფექტური ცვლილებების მოხდენა სწორედ შესაძლებელია არამხოლოდ ამ კანონის შიდა დონეზე დანერგვით, არამედ უშუალოდ თანამშრომლობით გაეროს კომიტეტებთან, ანგარიშების წარდგენით, მათი რეკომენდაციების მოსმენით, შემდგომ ამ რეკომენდაციების დანერგვით და ხელახალი რეპორტირებით. პრობლემა არის არა ეს, ის რომ საერთაშორისო ვალდებულებების შესრულების გამო ვიღებთ ვთვლით ჩვენ შიდა კანონმდებლობას. არამედ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რამდენად ეფექტურია ის ზომები, რომელსაც ჩვენ ვიღებთ. რამდენად ქალთა მიმართ დისკრიმინაციის კონვენციის იმპლემენტაციის კუთხით, რამდენად ხდება ქვეყანაში არსებითი ცვლილება და არამხოლოდ ფორმალური. კანონს შეუძლია გამოიწვიოს ფორმალური ცვლილება. კანონის საკანონმდებლო ღონისძიებების გარდა მთელი რიგი ღონისძიებების გატარება საჭირო, რომ რეალურად არსებითი ცვლილება მივიღოთ. ანუ ის ფიტის ფაქტი, რომ კანონი თანაბარ შესაძლებლობებს აძლევს არსებითად არათანაბარ მდგომარეობაში მყოფ პირებს, ჩვენ თანასწორობას ვერ მოგვცემს და ამიტომ საჭიროა ხოლმე სპეციალური ზომების, დროებითი ღონისძიებების და მთელი რიგ ზომათა მიღება. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, თავარი არის არა ის, თუ რა გვიბიძგებს ცვლილებებისკენ, არამედ ის, თუ რომ ჩვენ ცვლილება ეროვნულ დონეზე რეალურად და პრაქტიკულად დავნერგოთ. ანუ თვითონ სიდო კონვენციაც თავისთავად გულისხმობს, რომ როდესაც კომიტეტი მოუწოდებს, ასე ვთქვათ, შეასრულოს ვალდებულება, იგულისხმება, რომ არა მარტო შეიცვალოს კანონმდებლობა, არამედ ეს აისახოს დადებითად ადამიანებზე და ქალებზე, რაც, ასე ვთქვათ, ძალიან კარგია, იმიტომ რომ 1000 ცვლილებას რომ განხორციელდეს კანონის მხრივ, თუ დე-ფაქტო ადამიანის უფლება, ქალის უფლება არ იქნა დაცულეს, ნიშნავს, რომ სიდო კონვენცია არ არის შესრულებული. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამაზე გაამახვილოს ყურადღება და არა მარტო ის, მე მესმის შენი კითხვა, რატომ დაისვა და ჩვენ ვართ ამის მონაწილე, ვისაც გვაქვს გამოცდილება ქალთა უფლებების კანონმდებლობის ლობირების, უამრავი ცვლილება, ანუ უბრალოდ ის რამდენიმე ცვლილება, რაც არის მიღებული დეკემბრის თვეში და უშუალოდ ბოლო თვეში, ანუ მაშინ, როდესაც წასასვლელია მთავრობა რაღაცა საერთაშორისო ღონისძიებას და ანგარიში აქვს ჩასაბარებელი და უნდა თქვას, რომ რაღაც ნაბიჯები გააკეთა. თუმცა ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ და არასამთავრობო ორგანიზაციის როლიც არის, რომ ვიყოთ ჩასაფრებული, რომ ყველაფერი კარგად წავიდეს და ვაკრიტიკოთ. გარკვეულ ნაბიჯებს სახელმწიფო მდგავს და მთლად ესე არ არის საქმე, რომ ყველაფერი ცუდად არის. უბრალოდ ჩვენ ვამახვილებთ ყურადღებას იმ ხარვეზებზე, რა ხარვეზებიც არის ქვეყანაში და მოვითხოვთ რასაკურველი რეაგირებას პირველ რიგში სახელმწიფოსგან. კი, კიდევ ერთი კითხვა მქონდა ქალთა საინფორმაციო ცენტრს, როგორც ის აქვს პროექტები, რომლებიც უშუალოდ ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაძლიერებას ეხება. ამ პროექტის შესახებ რომ გვითხრათ და როგორც ის თან უშუალოდ კონფლიქტურ რეგიონებში მუშაობთ, შიდა ქართლში მაგალითად. და აი ამ საკითხებზე როგორ საუბრობთ, თქვათ, რამდენი როგორ ხდება ეს პროცესში, როგორ ვის ამზადებთ და რამდენად ეხმარებათ ეს? ანუ რაც თქვენ აღნიშნეთ, და აქ აღინიშნა ფაქტიურად, აი გვაქვს ზუსტად ის მაგალითი, როდესაც დე იურე მივიღეთ კანონმდებლობა და ეს კანონმდებლობა ჯერ მივიღეთ, რომ პარტიამ ყოველ ოცეულში უნდა არანაკლებ ორი ქალის ჩასვას სიაში და ამ შემთხვევაში მიიღებს დაფინანსებას. შემდგომ მეორე არჩევნების დროს, ახალი ხელისუფლების დროს ეს პროცენტი გაიზარდა 30%-ამდე, მაგრამ ჩვენ შედეგი ვერანაირი ვერ მივიღეთ, ხო? რაც მიგვითითებს პირდაპირ იმას, რომ ვინც წლებია მუშაობს ამ საკითხში, 20 წელი და 10 წელი მუშაობს, პირდაპირ ჩვენ ვიცით, რომ არანაირი ცვლილება მოკლე დროში ვერ მივიღებთ ვერანაირ პოზიტიურ ცვლილებას, თუ კანონმდებლობაში სავალდებულო კვოტირება, ეგრეთ წოდებულად დროებითი ზომა არ ჩაიწერა და ეს, ასე ვთქვათ, არ დავალდებულა პარტია, რომ სავალდებულო და 50-ზე განსხვავებული სქესი თუ რა, ამ მოდელზე ჩვენ ვმუშაობთ. ეხლა რაც შეეხება ჩვენ რას ვაკეთებთ, ანუ ერთი მხრივ ჩვენ ვმუშაობთ ეხლა კანონმდებლობის ანალიზზე, ანუ ძალიან ბევრი ანალიზია გაკეთებული, მაგრამ უფრო სწორად ვმუშაობთ მოდელზე, ანუ ეს კვოტირების სისტემა როგორი იქნება უფრო
ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნისთვის სწორი. Ამასთან დაკავშირებით გააკეთა ჩვენმა იურისტმა ანალიზი, რომელიც ასე ვთქვათ, იქნება 15 სექტემბრისთვის. პარალელურ რეჟიმში მუშაობს ეგრეთ წოდებული task force ჯგუფი, არასაბთავრო ორგანიზაციების გაერთიანება და საერთაშორისოების NDI-ის ფორმატში, სადაც ჩვენ ვართ და განვიხილავთ ამ გამოწვევებს და პროგრესს ჯგუფი მუშაობს. ჩვენ ახორციელებთ მონიტორინგს, მედია მონიტორინგს არჩევნების პერიოდში, თუ რა სიტუაცია იყო მედიის კუთხით, ქალთა გაშუქების კუთხით, ქალი კანდიდატების გაშუქების კუთხით და ვაპირებთ აი ამის წარმოდგენას, რომ რეალურად დავანახოთ სურათი და იქ ძალიან ჩანს ტენდენციურად, რომელი არხი და უშუალოდ პოლიტიკურად ტენდენციურია, ნაკლებად აშუქებს ქალებს, უფრო მეტად კაცებს თუ სხვა და ძალიან კარგი სურათი ფიქრობ დაიდო. მათ შორის საზოგადოებრივი ტელევიზიაც ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ უფრო ნაკლებად აშუქებს არა მარტო ამ თემას, ვიდრე და უშუალოდ კომერციული არხები, არამედ მათ შორის ძალადობასაც, რასაც ჩვენ საუბრობდით ხო? ამაზეც ჩვენ გავაკეთებთ ჩვენს პრეზენტაციას. ჩვენ მუშაობთ ასევე პოლიტიკურ პარტიებთან, ვცდილობთ რომ შიდა პარტიული დემოკრატია მათი, ასე ვთქვათ, მარტო ჩვენ არა, ბევრი ცდილობს, მაგრამ ჩვენ მუშაობთ მათთან ამ მიმართულებით და ქალ კანდიდატებთანაც აქტიურად მუშაობთ. პლუს რასაკვირველია, ჩვენი ძირითადი მუშაობა არის და მინდა ეს ხაზგასმით თქვა და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა არის, ეს არის საზოგადოების მობილიზება, ქალთა მობილიზება იმისთვის, რომ უფრო გააქტიურდეს ქალი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჭიათურაში, ანუ იმერეთში, სადაც ასევე ეს არის ჩვენთვის ახალი რეგიონი. მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ აქ მუშაობა დავიწყეთ, იმიტომ რომ ძალიან მინიმუმამდე არის, რამდენადაც ვიცით ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო ორგანიზაციები წარმოადგენილი. ამიტომ დავიწყეთ სათემო მობილიზაციით სოფლებში, შევქმნით უკვე ერთი ჯგუფი, სერიოზული ჯგუფი ფიქრობ სოფელ შუქრუთში და საზოგადოება უნდა მიხვდეს, რომ დაიწყოს ამაზე მუშაობა, თვითონ გააქტიურდეს, იმიტომ რომ რაც ჩვენ არასამთავრობოებმა ახლა სიდო კომიტეტში გავაკეთეთ, ეს იყო, რომ ფაქტიურად საზოგადოების აზრი მივიტანეთ კომიტეტის წევრებამდე. და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია თქვენი ხმა, ანუ საზოგადოების სოფლებიდან, ანუ თქვენი პრობლემები მივიტანოთ გადაწყვეტილების მიმღებამდე საერთაშორისო დონეზეც. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადავხალოთ ჩვენ სტუმრებს გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ სახალხო დამცველის აპარატის გენერალური თანასწორობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ეკას ღილაძე, ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ელენე რუსეცკაია და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი თამარ დეკანოსიძე. მე მომავალში ხოთ რამდენიმე შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.